მომავალი წლიდან ქვეყანაში ანტიდემპინგური კანონმდებლობა მოქმედდება. მთავრობა მოაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონპროექტი მოიწონა და პარლამენტში უკვე გადააგზავნა დემპინგური ფასით იმპორტირებული პროდუქციის მიმართ სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფის შემოღება გახდება შესაძლებელი. მთავრობაში განმარტავენ, რომ კანონმდებლობის მიზანი ადგილობრივი ბაზრის დაცვა. ნუცა შუბაშვილი გაეცნო, როგორც კანონპროექტის დეტალებს, ისე შეფასებებს, რომლებიც გაკეთდება კანონპროექტთან დაკავშირებით. ნუცა, როგორ ხვდება კერძო სექტორი კანონპროექტს და რა მოლოდინები აქვს დაინტერესებულ მხარეებს გისმენთ? კანონპროექტის მიხედვით სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფი იმ შემთხვევაში ამოქმედდება, თუ კი დადგინდა, რომ პროდუქცია ბაზარზე დემპინგურ, ანუ მის ნორმალურ ღირებულებაზე დაბალ ფასად განთავსდა და შედეგად ადგილობრივმა მწარმოებლებმა იზარალეს. ბაზარზე მოკვლევა კონკურენციის სააგენტომ უნდა ჩაატაროს, მოკვლევის დასაწყებად კი აღნიშნულ უწყებას ადგილობრივი ინდუსტრიის წარმომადგენლებმა შესაბამისი მტკიცებულებებით უნდა მიმართონ. სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფი არაუმეტეს 5 წლით დადგინდება და მისი ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს დემპინგურ ზღვარს. კანონპროექტით ასევე შესაძლებელი არის, რომ მოკვლევის პროცესში წინასწარი ანტიდემპინგური ტარიფის დაწესდეს. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ შესაბამისი კანონმდებლობის მიღების შედეგად ადგილობრივი წარმოება შესაძლო საფრთხეებისგან დაცული იქნება. ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ უკვე საშემოდგომო სესიაზე აღნიშნული კანონპროექტი იქნება მიღებული კანონის სახით, რაც ხელშეუწყობს ადგილობრივი ინდუსტრიის განვითარებას, ანუ დაცვას დემპინგური იმპორტისგან, რაც არის დაკვეთა კერძო სექტორისგან, ადგილობრივი ინდუსტრიისგან, რომლებიც აცხადებენ, რომ მათ ზიანს აყენებს დემპინგური იმპორტი. შესაბამისად, წლების განმავლობაში სამწუხაროდ ჩვენ არ ჰქონდა კანონმდებლობა და ვერ ვახდენდით გამოძიებას, დადგენას, თუ რამდენად დემპინგური იყო ფასები, რომელთაც ადგილობრივ ბაზარზე იმპორტი ხორციელდებოდა. შესაბამისად, უკვე ჩვენ გვექნება წლის ბოლოს შესაძლებლობა, პირველი იცით, რომ პირველი იანვრიდან უკვე შედის ძალაში და ამოქმედდება სადღაც 4 თვეში პირველი იანვრის შემდეგ, რაც საშუალებას მოგცემს, რომ უკვე ჩავატაროთ სრულფასოვანი მოძიება იმის, თუ რამდენად იყო დემპინგი და შესაბამისად მივიღოთ გადაწყვეტილებები და ის ღონისძიებები გავატაროთ, რომელსაც ითვალისწინებს კანონპროექტი. მეტალურგია, ცემენტი, სოფლის მეურნეობა, ეს ის სექტორებია, რომელთა წარმომადგენლები სხვადასხვა დროს ბაზარზე დემპინგურ იმპორტზე საუბრობდნენ. წარმოებულთა ფედერაციისთვის ეკონომიკის სამინისტროს მიერ შემუშავებული კანონპროექტის ძირითადი პრინციპები მისაღებია. ფედერაციაში ამბობენ, რომ კანონპროექტი დაბალანსებულია და მასში როგორც ადგილობრივი მწარმოებლების, ასევე იმპორტიორების ინტერესები არის გათვალისწინებული. ქვეყანაში შესაბამისი დაცვითი ზომების არსებობა მისაღები არის დამსაქმებელთა ასოციაციისთვისაც, თუმცა ასოციაციაში კითხვები აქვთ, რამდენად მზად შეხვდება კონკურენციის სააგენტო კანონის ამოქმედებას და რამდენად მარტივ იქნება კანონი აღსასრულებლად. ჩობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შემოღება მეტად დაიცავს ადგილობრივ პროდუქციას, თუნდაც იმ მარტო ის ფაქტი, რომ იმპორტიორს ეცოდინება, რომ საქართველოში არსებობს მექანიზმი იმისა, რომ ადგილობრივმა პროდუქციამ და ადგილობრივმა მოვაჭრეებმა დაიცვან თავი, უცხოეთიდან შემოტანილი იმპორტირებული დემპინგური ფასით შემოტანილი პროდუქციის წინააღმდეგ, ეს უკვე კარგი იქნება. თუმცა მეორე მხრივ იგივე იმპორტიორებმა არ უნდა იცოდნენ და მათ უნდა შეეროდეთ პირიქით, რომ ეს კანონი არის მოქმედი და ეს არის აღსრულებადი კანონი. ზუსტად ჩვენ ამ ნაწილში გვაქვს კითხვის ნიშნები. მეტალურგია, ცემენტის წარმოება, კაბელის წარმოება, ნუ კიდე ახალი პრიორიტეტები რაც დადგება, ხო? შესაბამისად, მათ ჭირდება იმითი, ვთქვათ, გარკვეული გარანტია, რომ იმ შემთხვევაში, თუ არასამართლიანი ფასებით მოხდა, ვთქვათ, ოპერირება რომელიღაც ქვეყნიდან პროდუქციის შემოსვლის, მათ ქონდეთ გარკვეული მექანიზმი იმისათვის, რომ მათ არ შეექმნათ პრობლემები ამ ხრივ. შესაბამისად, ნუ ეს მექანიზმი უნდა ქონდეთ. მოლოდინი არის, რომ ადიდებრივი კანონმდებლობა როგორც ამუშავდება, ყველა წავა და რაღაც მიმართვიანობა იქნება და გადატვირთულობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არ იქნება მასიურად. იქ არის საკმაოდ სერიოზული ფილტრები ჩადებული, ანუ თავიდან ეს არის ისეთი საბუთების მიწოდება, ისეთი დასაბუთებების მიწოდება, რომ გარკვეულწილად მისაღები იყოს ეს წარმოებაში თვითონ კონკურენციის სააგენტოს მიერ.
ეკონომისტების ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში ანტიდემპინგური კანონმდებლობის არსებობა საჭირო არ არის და შესაბამისი კანონპროექტი არაერთ რისკს შეიცავს, მათ შორის იმას, რომ იაფი იმპორტი ხელოვნურად შეიზღუდება, რასაც მათი თქმით პროდუქციის გაძვირებაც მოყვება. სპეციალისტების ნაწილის შეფასებით, შესაძლო დემპინგის საფრთხის აცილებისთვის ერთადერთი სწორი გზა მაქსიმალურად ღია ბაზარია. მსგავსი ტიპის კანონის მიღება პირველ რიგში ხელს აძლევს სახელისუფლებო ჩინოვნიკებთან დაახლოებულ ბიზნეს წრეებს, რომ რაღაცას უწოდოს ანტიდემპინგური, მერე სააგენტო წავიდეს და თითქოს და კვლევა ჩაატაროს, დაადგინოს, რომ ეს არის ანტიდემპინგური და ვიღაცა ბიზნესი ამით დაჩაგდოს. საბოლოო ჯამში ეს ეკონომიკაში ძალიან დიდ არასტაბილურობას შემოიტანს და არა იმას, რომ ჩვენ რეალურად რომელიღაცა ბიზნეს დავწავთ. ახლა ვთქვათ, რა შეიძლება იყოს გამოსავალი რეალურად კომპანიები დავიცვათ დემპინგისგან, თუ მაინდა მაინც დაცვა გვინდა. ამის ერთ-ერთი გამოსავალი არის, რაც შეიძლება ნაკლები რეგულაცია და რაც შეიძლება მეტი კონკურენცია საერთაშორისო ბაზრების წესზე. რაც უფრო მარტივი იქნება საქართველოში, ყველა ქვეყნიდან ყველაფრის იმპორტი გაყიდვა, ეს იმას ნიშნავს, რომ კონკრეტულად ერთი კომპანია ძალიან რთულია ინახოს, რომელიც ფას იმის მოტივით დააგდებს ქვეყანაში, რომ ხვალ ამ შიშის დანერგვით რომ ის ფას დაარგებს, სხვა კომპანიები არ შევიდნენ. აღსანიშნავია, რომ ანტიდემპინგური კანონმდებლობის მიღების საკითხზე მსჯელობა უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობს და კანონპროექტი ჯერ კიდევ 2015 წელს შემუშავდა, თუმცა მაშინ მისი საპარლამენტო განხილვები არ დაწყებულა. როგორც აღინიშნა, ამჯერად ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონპროექტი პარლამენტში უკვე გადაგზავნილი არის და მისი ამოქმედება უკვე მომავალი წლის 1 იანვრიდან იგეგმება. მადლობთ ნოცა, ნოცა შუბაშულმა გაგვაცნო, თუ როგორ ხვდებიან კერძო სექტორის წარმომადგენლები ანტიდემპინგურ კანონმდებლობას.